ძალიან რთული არის. როცა მივდივარ, არ ვიცი რომელ მხარეს წავიდე, რომელ მხარე იქნება ადაპტირებული. როცა მივდივარ ადგილზე, სრულიად არაადაპტირებული ხდება. უნდა მოვიფიქრო, საიდან ჯობს ჩამოსვლა, მაღალია და მეშინია. აი, როგორც ხნა მოახერხე. მაგრამ ესა გარეს ყვა არ ღერს არასდროს. ესეც ჩვენი ბარიერი შემდეგი. არ არის ასასვლელი, ნახოთ შემდეგი. მაგრამ არა აქვს ასასვლელი, იმიტომ რომ ვიცი ეს გზა ბევრჯერ მაქვს ჩავლილი. ეს მექანიკური იმ რომელზეც მე ვზივარ, დიდ ენერგიას მაცლის, ესე რომ ვთქვათ, ძალიან ვიღლები. აი მა აღმართებში ასვლაში თუნდაც ჩამოსვლით ძალიან კარგია. ჩამოგრიალდები ხოლმე. ჩემი მეგობარი თომა რო არის, ერთად ბულვარში როცა გავდივართ, ხოლმე ჩამოვებმებით მატარებელსავით და აი მაშინ ვგრძნობ, რომ აი რა კარგი არის, როდესაც ელექტროიტლი ყავს. ესეთი დახრილობა რო ქონდეს შენობებში, ან დუსებს, უფრო გაგვიმარტივდება ყოველ შენობაში შესვლა. აქ პირველად მივდივარ, მაგრამ ცოტა არ იყოს მეშინია. არა, აქ ვირავალ. ხელით სამართავი ეტლზე. გიწევს ხელით, რომ დააბალანსო სიჩქარე. Ну, ეს ბანოსი რაც არის აქ, სიფართე ნორმალური აქვს. სხვაგან ესეთი არ არის. ისვიათად უფრო ვიწრო არის და გაყოფილი არის. ეს პანდოსი სხვებთან შედარებით რაღაც ეტაპზე კარგი არის, მაგრამ აზრი არ აქვს. მაინც წდება რაღაც 50 მეტრზე. ხე არ იყოთ, რომ გაიგრძელებინათ ალბათ. მაგრამ ეს 50 მეტრის ნაბიჯები ჩემთვის ძალიან ბევრი არის, ბევრს ნიშნავს. და მიწევს ესე შორიდან ზღვის ხედის ყურება. როცა მარტო ვარ, მიწევს ესე გაშეშება ერთ ადგილას და ველოდები დამხმარეს. მერიდება, რომ ადამიანი შევაწუხოთ, დამეხმარე, დამსიმძიმე ამ წიოს ხელში ჩამიყვანოს. ეს არის ძალიან ჩემთვის შეურაცხყოფელი. არ ვიცი, რატო ვერ ხერხდება ამ პრობლემების მოგვარება ჩვენთვის და ზოგადად ტურისტებისთვისაც, რომ გააკეთონ, ეს ძალიან კარგი იქნება. აი თეა ნახე სად არის პანდუს გაკეთებული. ვაფშე უადგილო ადგილას. ესეთი ბარიერებია თითქმის ყველგან. აქ შანსი არ არის ასვლის. რომ წვეცადო, ავყირავდები. არის წევა, იმიტომ რომ ვერც წამოვწევ. აი საბროები ჰაერში დარჩა. ეს თითქოს ნორმალური არის, მაგრამ ყარი უნდა იყოს, რომ საბროვი არ ჩარჩეს შიგნით. ეს არ არის მყარი, თითქმის დაშლილი არის. შარშანდელი დაპირებისგან მხოლოდ ეს გაკეთდა. შეგიძლია რომ დამოკიდობლად ახვიდეთ, დახრა ნორმალური აქვს და შესაბამისად დამოკიდობლად გადავადგილდებით. აქ ჩასვლა მიყვარს. აქაც იგივე სიტუაცია. არ არის კარგად შეკრული. აქ მოგვიწევს გადახტომა. თორესა ჩავარდება, აი უსწორმასწორად არის დავაგებული, გაწყვეტილი არის. კარგად შეკრული რომ იყოს, ნორმალურია. აი როგორც იქნა, სხვამდე თითქმის მოვედით.
აქ შესაძლებელი არის რა ზღვის შეფები შემოგვესხას. Ну, ეს ერთ-ერთი ყველაზე კარგი ვარიანტია, რაც აქამდე უნახეთ, მაგრამ აქაც არის ხარვეზები ძალიან ბევრი. გავიჭედე, წეგან ჩავარდი აქ საბურავით და დახმარების გარეშე მაინც ვერ მოვედი ბოლომდე, იმიტომ რომ მაინც მჭირდება ამ შემთხვევაში, რომ დამოუკიდებლად ჩემით გამოვიდე კი არა, ვიღაცა მჭირდება, რომ აი იცი, მოდი დამიხმარე, რომ გავიჭედე. მიხარია, ძალიან კარგია, მისესალმებელია ყველაფერი რო არის, მაგრამ უნდა იყოს სტანდარტებთან შესაბამისი გაკეთებული, იმიტომ რომ მაინც დამოუკიდებლად მოვახერხო ბოლომდე გამოსვლა. ძალს შევეცადეთ, რომ ანუ პირველი ნაბიჯები გადაგვედგა ამ კუთხით, რომ მაქსიმალურად ინკლუზიური ტურიზმის განვითარება ყოფილიყო ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი და პრიორიტეტული საკითხი. როგორც ხედავთ, სამონტაჟო სამუშაოები მიმდინარეობს ზღვაზე გადასასვლელი ხის კონსტრუქციის ადაპტირებული ბილიკების, რომელიც ჯერჯერობით საწყის ეტაპზე ხუთ ლოკაციაზე თავსდება. სიგანე ბილიკების იყო 90 სანტიმეტრი, რომელიც მეტრო 20-მდე გაიზარდა და წელს და მაქსიმალური სიგრძე ადაპტირებული ბილიკები შეადგენს 80 მეტრს. დაახლოებით მეტრო ნახევარი არის დარჩენილი ზღვამდე მისასვლელი, ვინაიდან ეს გამოწვეულია მაღალი დახრილობით, რათა თვითონ უკვე შემდგომ დამოუკიდებლად ამოსვლა შეშუპირებს გაუჭირდებოდათ და სწორედ აქედან არის გამოწვეული ის, რომ აი სწორედ 1 მეტრო არის დარჩენილი, სადაც შეუძლია უკვე შეშუპირებს მობრუნება. ჩვენ გარკვეული ტიპის კონსულტაციები, შეხვედრები ქონდა შეშუპირებთან, გავითვალისწინეთ ჩვენს რა თქმა უნდა მოვიძიეთ კვლევის სახით, როგორ იყო უცხოეთის მაგალითებზე და სწორედ აქედან გამომდინარე ერთობლივად მოხდა ამასთან ამ საკითხთან დაკავშირებით მუშაობა. სულ რამდენიმე დღეში შეიძლება 3-4 დღე დასჭირდეს და უკვე სრულად იქნება მოწყობილი და დასრულებული ხის ადაპტირებული ბილიკები. სანაპიროზე ასევე არის კერძო ტერიტორიები, სადაც ჩვენი კომპეტენცია და უფლებამოსილება არ ვრცელდება. მოიჯარებთან ეხა მიმდინარეობს კონსულტაციები, რომ მათ არსებულ ტერიტორიებზეც ეს ბილიკები მაქსიმალურად გახადონ ხელმისაწვდომი.